რადარები, თანამედროვე ტექნოლოგიები, 24 საათიანი დაკვირვება, ინფორმაციის ანალიზი, საშუალო, მოკლე, შორი რადიუსის ჰაერსაწინააღმდეგო სისტემები და ადამიანური რესურსი. ყველაფერი რაც საქართველოს დაცულ და უსაფრთხო საზღვარს უზრუნველყოფს. ეს შეიარაღებული ძალების ჰაერსაწინააღმდეგო დანაყოფია. საერთო თავდაცვის ძირითადი მიზანი არის საფრენი აპარატების განადგურება. ანუ აი ეს აქედან იწყება, აქ თავდება. დაწყებული რადარიდან, აღმოჩენიდან, გაანალიზებიდან, გადაცემიდან, რომ ეს მიზანია, რეალურად დახმული მიზანი და შემდეგ განადგურება. დღევანდელი საჰაერო თავდაცვა ერთ-ერთ საუკეთესო მდგომარეობაში. გაწვრთნითაც, აღზრდითაც, ტექნიკითაც, საერთოდ ბუნებრივ ამაზე ზოგადად ვაპარაკობთ. მოკლე რადიუსის მოქმედების რაფაელ სპაიდერი. Spider-ის დაზიანების სიჩორე 0-დან 75-დან 9 კილომეტრამდე. დაზიანების ზონა 0-დან 01-დან 4 კილომეტრამდე. მიზნის მაქსიმალური სიჩქარე 1800 კმ/სთ. დაზიანების ალბათობა ერთი რაკეტის ოპერირების მთელ მანძილზე 0.8. კომპლექსის რეაქციის დრო 5 წამი. რაკეტა თვით დამიზნებადია. რადარის აღმოჩენის მაქსიმალური სიჩორე 60 კმ. აერსაწინააღმდეგო სისტემა, რომელიც საქართველოს შეიარაღებულ ძალებში ახალია. რაფაელ სპაიდერის მართვისთვის სპეციალური ჯგუფია გადამზადებული, რომელმაც კარგად იცის, როგორ უზრუნველყოს ზუსტი გასროლა უმოკლეს დროში. ავიაციას აქვს ძალიან დიდი როლი დღევანდელ ცხოვრებაში. ანუ ის, რომ შენ შეხება გაქვს ისეთ სიტუაციებთან, რომელიც არის წამებით განსაზღვრული. ანუ ერთი წამი შეიძლება დაგაგვიანდეს და შეიძლება ანუ პირიქით მოხდეს, ანუ შენ თვითონ განადგურდე ავიაციიდან, იმიტომ რომ ავიაციის პირველი სამიზნე ბუნებრივია, რომ საჰაერო თავდაცვა. ZSU 23-4, პოპულარული სახელით შილკა. სწრაფი და მძლავრი, მოკლე დისტანციისთვის. 2 კილომეტრის რადიუსში უზრუნველყოფს მიზნის განადგურებას. 23 მმ-იანი საზენიტო თვითმავალი საარტილერიო დანაყარი. ეკიპაჟი 4 სამხედრო მოსამსახურე. ზონა 19 ტონა. სიგრძე 6.53 მ-სმ. სიგანე 3.15 მ-სმ. შეიარაღება 4 23 მმ-იანი ქვემეხი 210. ცეცხლის მაქსიმალური სიმაღლე 1500-დან 2000 მ-მდე. პირდაპირ 2000-დან 2500 მ-მდე. სტრაფსროლა 3400 გასროლა წუთში. მაქსიმალური სიჩქარე 50 კმ/სთ. ძრავის სიმძლავრე 280 ცხენის ძალა. ერთი გამართვით 450 კმ-ს გადის. 23 მმ-იანი კალიბრის 4 დულა ძლიერ საცეცხლო მხარდაჭერას განაპირობებს. შილკას მიზანში ამოღებულ ობიექტს გადარჩენის შანსი პრაქტიკულად არ გააჩნია. ეს უკვე თვითმავალი საზენიტო სარაკეტო კომპლექსი ოსაა. თვითმავალი სარაკეტო კომპლექსი, დაზიანების მანძილი 1500-დან 10000 მ-მდე. დაზიანების სიმაღლე 30-დან 5000 მ-მდე. რაკეტა 9M33, მისი სიგრძეა 3.2 მ-მდე. დიამეტრი 0.21 მ-მდე. მასა 126.3 კგ. საბრძოლო ნაწილი 20 კგ. საბრძოლო ნაწილის ტიპი მსხვერპლად ფუგასური. გადატანის დრო 5 წუთი. საბრძოლო კომპლექტი 8 რაკეტა. თანამედროვე სისტემების გამართულად მუშაობისთვის უდიდესი ადამიანური რესურსი აუცილებელი. ქართული არმიის ჰაერსაწინააღმდეგო დანაყოფში ყველა ჯარისკაცმა ზუსტად იცის იმ იარაღთან მუშაობის სპეციფიკა, რომელზეც პასუხისმგებელია. ამ გადაწყვეტილებების მიღების სიჩქარე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ადამიანზე დამოკიდებული, ადამიანის ფუნქცია ეს ერთ-ერთი. და ის, რომ რაღაც კონკრეტულ სიტუაციებში რაღაც გადაწყვეტილების მიღება თვითონ გიწევს. ისეთი, რომელსაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს და ამას სპეციალურ თავის შესაბამისი ვარჯიშიც აქვს, შესაბამისი წვრთნაც აქვს და უკვე თუ ხარ კარგად გაწვრთნილი და აღზრდილი ამ ხრივ არ არის პოპულარული. ბუკის სარაკეტო სისტემა. ბუკ M1. ეკიპაჟი 4 სამხედრო მოსამსახურე. ზონა 34 ტონა. სროლის მანძილი 22 კილომეტრი. რაკეტის ფრენის სიჩქარე 830 მ წამში. მანქანის მაქსიმალური სიჩქარე 65 კმ/სთ. ძრავის სიმძლავრე 820 ცხენის ძალა. 4 საბრძოლო რაკეტა. ძლავრი სისტემა, რომლისთვისაც გადაუჭრელი ამოცანა პრაქტიკულად არ არსებობს. ეს მხოლოდ ნაწილია საქართველოს შეიარაღებული ძალების საჰაერო თავდაცვიდან. დღეს საქართველოში ყველა გამოცდილების გათვალისწინებით ღია ცას, უახლესი ტექნოლოგიები და კარგად გადამზადებული სპეციალისტები უზრუნველყოფენ.